დასუფთავების აქცია კახეთში ძველი შუამთის მიმდებარე ტერიტორია ნაგვისგან დღეს ქართულმა და უცხოელმა მოხალისეებმა ერთად გაასუფთავეს. Მისებაში ჩართული იყვნენ ევროკავშირის წარმომადგენლები და კოდაში დასახლებული დევნილი ახალგაზრდებიც. Აქცია პროექტი ყავი მოხალისეს ფარგლებში ჩატარდა ორგანიზატორი ევროპის სახლია და მისი მიზანი გარემოს დაცვის თემაზე საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. Ცი არის ერთ-ერთი კონკრეტული მაგალითი ევროკავშირის მხარდაჭერით, რომ გავაჩვენოთ რამდენად მნიშვნელოვანი არის მოხალისეობა აი სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებად, რომ მაგალითად აი ამ ისტორიულ ადგილზე შუამტაში აი დავალაგოთ. მინდოდა რომ რაღაცა ყოველ ბავშვსაც კი ჰქონდეს რაღაც მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის გრძნობა, ეს გრძნობა გაუღვივდეს და მე მგონი ყველაზე მარტივი გზა საამისოთ იყო აი ამ დასუფთავების აქციით დაგვეწყო. რადგანაც ის ვინც დასუფთავებს სხვის მიერ დაყრა ნაგავს, მე მგონი არ შეიძლება აღარ დაყრის თვითონ.